ბუნებრივი სტიქიის გამო წელს მოსავლიანობა 50% დაეცა კახეთში სოფელ პატარძეულის მოსახლეობა მოსავლის სიმცირეს უჩივის მიზეზად კი ზაფხულის დასაწყისში ძლიერ წვიმასა და გაზაფხულზე ორთვიან გვალვას ასახელებს გლეხების განმარტებით განსაკუთრებით რთული ვითარება ყურძნის მარცვლეულისა და ხილის მიმართულებით არის ექსპერტები მიიჩნევენ რომ ძლიერი გვალვა მოსავლის ხარისხსაც და რაოდენობაზეც აისახარაც პროდუქციაზე ფასის მატებას გამოიწვევს მოსავლიანი წელი წადინახეთ ხათუნა ხვედელიძის რეპორტაჟში Tevani ara, amar tevani es kupxaliya da tana tanatruliyas. Bar ara, ara unat kanas kato ra unayla parak. Georgi papa qurdzmis mosavli tukma qopilua. Stikis gamo gasul tsaltan shedarebit chota qurdzenselodeba. Ambobs rom tsinatslebshi amvenakhshi 3 tona qurdzeni modioda. Akhla ki mosavlis aghebis imedi saerto dagaraqs. Viqoba rom sofel patardzeulshi tslavandeli tslis mosavali tukma qopili arabina. Radgan khvnatesvis period zlieri tsmebi da tsqaldidoba, kholo mosavlis aghebas gvalva daemtkhva. Georgi papa ambobs rom 60-iani tslebis shemdeg aseti mousavliani tselitsadi arakhsos. Mosavali 60% nakelebi imaits. Qotletsa shedarebit. არ არის და ვენახთავე დავანებოთ კიდე ვენახის გარდა გადაკაცი ულას დავან არანაირი მოსავალი არ არის ხორბალი არ არის ქერი არ მოვიდა სიმინდი ვერ მოვიდა აი გამხმარი არ მოთოლი ახლა ამას ხომ მინდა წუმა მოვიდეს გინდა აღარაფერი აღარ ეშველება აბა სოფელ პატარძეულში ამბობენ რომ ორთვეზე მეტია არ უწუმია რის გამოც ყურძნის გარდა სიმინდის ხორბისა და ხილის მოსავალიც გაფუჭდა ალექსანდრე გუჩიაშვილი ყვება რომ მოსახლეობის უმრავლესობა მიწის ნაკვეთები ბანკიდან აღებული კრედიტებით დაამუშავა თუმცა უამინდობა მოსავალი გააფუჭა. გლეხები დახმარებას მთავრობას თხოვენ. ან ის მოხდეს, სესხვით მოხდეს, ან დროებით დაგვითეს უნდა ერთალია ის სასუქებით დაგვირიგეს ადრე. სასუქი. ან ის თესლი მოხდენ ისე რომ მეორე წელიწად მივცეთ რომ მოვა მოსავალი. გოლვისა და სტიქიური მოვლენების სიხშირის გამო მოსავლის 30-35%-ით შემცირებას ვარაუდობენ სოფლის მეურნეობის ექსპერტებიც. ამბობენ რომ უამინდობა პროდუქციის ხარისხზეც აისახა და მოსავლის რაოდენობაზეც. აგროგანვითარების ჯგუფის მეურნეობის ექსპერტი შოთა ცუკოშვილი ამბობს რომ ზაფხულის დასაწყისში ნალექის დიდმა რაოდენობამ შემდეგ კი გვალვამ განსაკუთრებულად ხეხილზე, ატამსა და საზამთროზე იმოქმედა, რაც პროდუქციის ფაზზე უარყოფითად აისახა. წელს მოვიდა მოსავლის მხოლოდ 30%, რის გამოც ეს აისახა ფაზზე თუ გასულ წლებში ატმის 1 კილოგრამის ღირებულება იყო 50-60 თეთრი, წელს ის საშუალოდ იყო 0.5. აგრეთვე დიდი პრობლემა საზამთროს მოყვანასთან დაკავშირებით თუ წინა წლებში 1 ჰექტარზე მოდიოდა 80 ტონა, წელს სამწუხაროდ ვერ მოვიდა 40-50 ტონა. შოთა ცუკოშვილი ხილბოსნაულის საერთო რაოდენობის შემცირების გარდა ხორბლის სიმცირეზეც საუბრობს. ამბობს, რომ წინა წელთან შედარებით მოსავალი აქაც განახევრდა. თუმცა ექსპერტი დარწმუნებულია, რომ ეს ხორბლის კრიზის და პურ პროდუქტებზე ფასის მკვეთრ მატებას არ გამოიწვევს. სოფლის მეურნეობის სამინისტროში მოსავლიანი კრიზისზე ჯერჯერობით არავინ საუბრობს. მოუსავლიანი წელიწადით უიმედო დარჩენილი გლეხები კი დახმარებას მაინც მთავრობის განელოდებიან. გარემოვაჭრეების საპროტესტო აქციები გრძელდება მეტრო დელისი მარჯანიშვილი დიდუბე ახმეტელი სავაჭრო ცენტრი ბავშვთა სამყარო და დინამო სტადიონის მიმდებარე ტერიტორია ამ ადგილებზე შეკრებილმა გარემოვაჭრებმა მათი მოთხოვნები კიდევ ერთხელ დააფიქსირეს მოვაჭრეების სამუშაო ადგილებზე დაბრუნებას ითხოვენ ისინი ბაზარში შესვლაზე უარს აცხადებენ მიზეზად კი მაღალ გადასახადს ასახელებენ მოვაჭრეების სოლიდარობა ოპოზიციური პარტიებიდანაც გამოუცხადეს აქციაზე კონსერვატიული ხალხის პარტია და მოძრაობა არაც მივიდა რას აცხადებენ მოვაჭრეები და რა გეგმები აქვთ მათ ალეკო გეთიაშვილი მეტრო დელისი, მარჯანიშვილი, დიდუბე, ახმეტელი, სავაჭრო ცენტრი ბავშვთა სამყარო და დინამო სტადიონის მიმდებარე ტერიტორია. ეს ის ადგილებია, სადაც დღეს გარემოვაჭრეებმა საპროტესტო აქციები გამართეს. ისინი სამუშაო ადგილებზე დაბრუნებას ითხოვენ. ჩვენ ტერიტორიაზე დაგვა საქმონ დაგვიხსნან პატარა ბაზარი, დაგვიკანონონ გარე ვაჭრობა, ცივილიზებული მეთოდი, ცივილიზებულად, ლამაზი ინტერიერით, პატარა დახლებით, მოძრავი დახლებით დაგვიმონტაჟონ ადგილზე. მოგცენ საშუალება აი ამ ტროტუარზე არავის არ უშლით ხელს, პირიქით, ისეთ ფასებში ვამუშავებ ჩვენ საქონელს, ჩვენი ოჯახები, ჩვენი შვილები ზურგს უკან დგანან, მარტო ჩვენ არა ვართ. გადარჩენდეს უნდა ესე საქართველოს. გარემოვაჭრეები ამბობენ რომ დახურულ კერძო ბაზრებში სადაც მათ დედაქალაქის მერია შესვლას თავაზობს დადგენილ გადასახადს 5-7 ლარს ვერ გადაიხდიან. სადაც ვაჭრობდი ჩვენსავე ადგილზე დაგვაბრუნონ მცირე გადასახადი ლარიდან 2 ლარამდე გადაგვიხადოთ. იქ სადაც ჩვენ თავაზობენ აბსოლუტურად არსად არ არის ჩვენი ადგილი. ჩვენ ვაჭრობთ მარჯანიშვილის
მეტროს მიმდებარე ტერიტორიაზე. ჩვენ ყველაზე გაჭირებული ფენა ვართ აქ, ვინც ვარ. ბაზარში რომ შევიდე, იმდენი ეკონომიურად ძალიან სუსტი ის გვაქვს აქ ვაჭრობა. ჩვენ იმ გადასახადს ვერ შევძლებთ. გარევაჭრობის გაგრძელებას ითხოვენ ოპოზიციური პარტიებიც. მოვაჭრებს სოლიდარობა დღეს კონსერვატიულმა ხალხის პარტიამ და მოძრაობა არ ამ გამოუცხადა. დღეს გარემოვაჭრებმა, რომლებიც ამძიმე შრომით წლების განმავლობაში პოულობდნენ ერთ-ერთი საარსებო წყაროს მიგების საშუალებას, გამართეს საპროტესტო აქციები გარევაჭრობის ადგილებში, დელისთან, მარჯანიშვილზე, წერეთლის ძეგლთან, დინამოს მოედანთან, ზადგურის მიმდებარე ტერიტორიის სხვადასხვა ადგილებში და მოითხოვეს კიდევ ერთხელ გარევაჭრობის დაკავება და მისი მოწესრიგება. მოძრაობა არასხელმძღვანელის ლევან ჩიტაძის თქმით, მერია გარემოვაჭრებს ატყობს, როდესაც პირდება, რომ ბაზრებში გადასახადი არ იქნება. იმ ბაზრებში, სადაც გარემოვაჭრებს შესვლას თავაზობენ, დაწესებულია ფიქსირებული ყოველდღიური გადასახადი. მერიის თანამშრომლები, მუნიციპალური სამსახურის ხელმძღვანელია, სხვა ადამიანები უთიფრად ატყობენ მოსახლეობას, რომ ბაზრობებზე, რომელზეც ამ ადამიანებს პირდებიან სავაჭრო ადგილებს, გადასახადები არ იქნება, სიამდვებში გადასახადებია. ჩვენ ჩავატარეთ გუშინ მონიტორინგით ყველა ბაზარში და ყველგან დაწესებულია გადასახადი და ტყუილია, რომ გარემოვაჭრებს არ ახდებინებენ გადასახადს. ეს ადამიანები ითხოვენ ერთადერთ რამეს: მისცენ შრომის საშუალება და უკმაყოფილო შრომის საშუალება. თბილისის მერია გარევაჭრობის აკრძალვის შემდეგ დახურულ ბაზრებში შესულ მოვაჭრებს შეპირდა, რომ იანვრამდე მათ ყოველდღიურ გადასახადს მოუხსნის. გარემოვაჭრების და დევნილების გაერთიანებული აქცია ხუთშაბათს, 19 აგვისტოს პრეზიდენტის ავლაბრის რეზიდენციასთან გაიმართება, სადაც მოვაჭრეები და დევნილები თბილისის მერიამდე მსვლელობას გეკმავენ. სახალხო დამცველი კობეს უბელიანს დევნილების გამოსახლების პროცესის გარკვეულ ასპექტებზე ყურადღების გამახვილებისკენ მოუწოდებს. გიორგი ტუღუშის განცხადებით, დევნილ მოსახლეობას შეთავაზებულია ალტერნატიული ფართის წინასწარ მონახულებისა და არჩევანის გაკეთების შესაძლებლობა უნდა მიეცეს. სახალხო დამცველის თქმით, სამართალდამცავების მიერ დევნილების მიმართ ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფის რამდენიმე ფაქტიც აღინიშნა. სახალხო დამცველმა ლტოლვითა სამინისტროს მიმართა და პროცესის სამართლებრივი შესწავლისთვის აუცილებელი ინფორმაცია გამოითხოვა. ჩვენს მიერ დაფიქსირებულია კონკრეტული დარღვევები ამ პროცესში. გარდა ამისა, არის რამდენიმე გარემოება, რომელიც მოითხოვს ძალიან სერიოზულ ყურადღებას მინისტრის მხრიდან. ეს უკავშირდება უშუალოდ დევნილების დაკმაყოფილებას ადეკვატური საცხოვრებელი პირობებით. მნიშვნელოვანია კანონის მოთხოვნების დაცვა, ის რომ არც ერთ დევნილს არ გაუარესდეს ის ყოფითი პირობები, რომელიც მას გააჩნდა შენობიდან გამოყვანამდე კომპაქტური ჩასახლების ცენტრიდან. დაფიქსირებულია რამდენიმე ფაქტი, როდესაც რამდენიმე დევნილს, მათ შორის ორ ქალბატონს, ეს კონკრეტულად ვისი ახსნა განმარტება ჩვენ გვაქვს, მიაყენეს ფიზიკური შეურაცხყოფა და მათ აღენიშნებოდათ გარკვეული დაზიანებები. ერთ-ერთ შემთხვევაში დევნილი გადაყვანილ იქნა სასწრაფო დახმარების მანქანის მიერ. 13 აგვისტოს წერეთლის გამზირზე მომხდარი ავარიის გამოძიების მოთხოვნით შემთხვევის შედეგად გარდაცვლილების ოჯახის წევრებმა აქცია გამართეს. ოჯახი პოლიციას არაობიექტურობაში ადანაშაულებს და დამნაშავის დაუყოვნებლივ დაკავებას ითხოვს. აქციის მონაწილეებმა წერეთლის გამზირის გადაკეტვაც სცადეს, თუმცა მათივე თქმით პოლიციამ ამის საშუალება არ მისცა. წერეთლის გამზირზე ავარიის შედეგად მცირეწლოვანი ბავშვი და ორსული დედა გარდაიცვალა. რეანიმაციულ განყოფილებაში იმყოფება მეორე მცირეწლოვანი ბავშვიც, რომლის მდგომარეობაც ამ დრომდე მძიმეა. ეს ამბავი მოხდა 13-ში. არც გვაბნევენ, არც გეუბნებიან ვინ არის და გვიმალავენ. ვითხოვთ, რომ ბაჩვენი შეგამოდა და იჭრენ დროულად. რა ზიახენია ის ფარული კამერები გამაგებიეთ? რა ზიახენია? სამი კაცი მიწაში უნდა ჩავმარხოთ, სამი კაცი. და ერთი კიდევ გადარჩება, არ ვიცი და არ გადარჩება მეოთხე კაცი. ნაზარალების ოჯახის წევრებმა გადაკეტეს ქუჩა, ითხოვდნენ დამნაშავის დაკავებას. ამ დროს მოვიდა საპატრულო პოლიცია, შემდეგ რამოდენიმე ეგრეთ წოდებული პიკაპი. და მათ მიიღეს ბრძანება, ჩვენი ყურით გავიგეთ, რომ ნებისმიერი ძალით უნდა დაეშალათ აქციის მონაწილეები, დაზარალებული ოჯახის წევრები, მათ ფიზიკური ძალა გამოიყენეს ქალებზე და ბავშვებზე.